დღევანდელი კოლეგებო, ძალიან საინტერესო შემთხვევა და მინდა რომ მოგიყვეთ. Საიტი რო არის My Market G, მაგათ აქვს My Auto G, My Job G, Jobs G და ანუ My Jobs G-ზე ხდება განთავსება ვაკანსიების, ანუ როცა ადამიანები თავაზობენ რაღაცა საქმიანობას სხვა ადამიანებს და განვათავსე განცხადება რომ გასაურებასთან დაკავშირებით რომ კონსულტანტები თქვა მოვიწიო და ავარჩიო ხო მინდა ლიდერების ჯგუფი შევქმნა გუნდი რომელსაც ვასწავლი ბიზნეს მთელი ერთწლიანი პროგრამა ჩვენი რო გვაქვს და ეს დამწყებების ყველაფერი მოკლედ ის რაც გვაქვს რომ ეს ყველაფერი განვახორციელოთ ხო რომ 26 წელია საქართველოში ვმუშაობ და ვიღაცა ადმინისტრატორია თუ მენეჯერი იქ My Job G-ზე გაუნათლებელი ტიპი აზი არ არის ნიუეისი არ გაუგია, სისელი არ გაუგია, ქსელურ მარკეტინგი უბრალოდ არ ვათავსებ თუ ჩვენი პოლიტიკა ესე და რატომ მეთქი და იმიტომ რომ რამდენჯერმე მომხმარებელმა მოგმართაო იქო რაღაცა პირამიდებზე და ფინანსურ მაგინაციაზე. ესე იგი, წარმოიდგინე ტიპი რა გაუნათლებელია, რომ აი მეუნება დაახლოებით ესეთ რაღაცას, რომ იცი რა ჩვენ კომპიუტერებს აღარ გავყიდით. იმიტომ რომ კომპიუტერებს ხაკერები იყენებენ რა ესე იგი და ვერც ერკვევა ქსელურ მარკეტინგი რომ უნიკალური სისტემაა და დღეს ყველაზე პროგრესული სისტემა ამ ხელა რაღაცა უდევს ესე იგი იმას რა ქვია კიოსაკის ამ ხელა ინფორმაცია დადებული მაგასთან დაკავშირებით მთელი წიგნი აქვს დაწერილი ქსელურ მარკეტინგზე უერთეთ უმდიდრეს და ყველაზე მაგარ ადამიანს ბიზნესებთან დაკავშირებით ტრამპს აქვს რა ვიცი რაღაცები ნახო და ვიღაცა მენეჯერი My Job G-ზე აუ ქსელურ მარკეტინგი ეგო რაღაცაო რა ესეთი მომენტი რა ხო მაგარია განათლება 0 ესე კომპეტენცია 0 ინტელექტი 0 და ტიპი წვითავს რა რომ ესე განცხადება არ დოდა წარმოიდგინე ხა არ დადეს ჩვენ სხვა საშუალებები და გზებიც გვაქვს, მაგრამ რამდენი ადამიანი დაკარგავს შესაძლებლობას, რომ დასაქმდეს და ისწავლოს ბიზნესი, თან ბიზნეს ვასწავლით უფასოდ, საჩუქრად. წარმოიდგინეთ, რომ 20000-ზე მეტი ადამიანი იყოს 26 წელიწადში დასაქმებული და კიდე რამდენს ვასაქმებ და რამდენმა ადამიანმა ჩვენთან გავლილი სკოლა და ბიზნესი სწავლით, მე რამხელა ბიზნესები გააკეთე, ახლა აღარ ჩამოვთვლი უბრალოდ, ხო? და ვიღაცა ტიპი ჩვენ ესე გადავწყვიტეთო რა აი რა ოღონდ ჩვენ ეგრე ვადებთო ფასებს და რაღაცა ხო აი ესეთი კაი სიტუაცია საქართველოში და ესე წდება ვიღაცა ტიპი წვიტავს ესე იგი ადამიანები დასაქმდნენ არ დასაქმდნენ და იცი როგორ სამსახურების განცხადებებს აკეთებენ იქა რომ ვიღაცა იყოს დაქირავებული ანუ იყოს თანამედროვე მონა არა ცხოვრ ქსელური მარკეტინგი იმიტომ რომ ბიზნესს სწავლობს ხალხი და დამოუკიდებელი ხდება ფინანსურად შეძლებული ხდება და არც მათაცხობ და არც მთავრობას ხო იმიტომ რომ ჭკვიანი და ძლიერი და ფინანსურად ძლიერი ადამიანების მართვა ცოტა რთულია და ეთქობა ეს არის მთელი მოტივი რა და ისე job იმას აქვს კიოსაკის აქვს რას ნიშნავსო რა just over broke ანუ ცოტა მეტი ვიდრე გაკოტრება ამათ აწყობთ ისეთი რომ დაქირავებული ხავთ დამოლებული ხავთ და მთელი მოსახლეობა აი ეს მინდოდა რომ მეთქვა უბრალოდ მაგრამ ჯერ გამეცინა მე გავბრაზდი უბრალოდ რომ ტიპი ახალი კომპანია რა ვიცი ეს საიტი რამდენი ხანია არსებობს და ჩვენ 26 წელი აქავართ არც გაუგია განათლება არ ყოფნის და კიდე მეკამათა რომ აუ რასლავ ჩვენო ვიცითო რა მაგრები ვართო კარგით მოკლედ ორშაბათი ასე დავიწყეთ არ არის პრობლემა თუ ვინმე სურვილი გაქვს შემოგვეხმიანეთ და ჩვენ დაგიგებით გვერდით გასავლით მაგარ რაღაცებს რაც Google-ში წარმოიპოვება ეს ინფორმაცია ჩვენ ჩვენი მთელი სქემა მოდელი სწავლების ეს არის ჩვენი ინტელექტუალური საკუთრება რომელმაც 25 წლიანი პერიოდი გაიარა და სხვაშორის ჩვენი კომპანია ერთ-ერთი გამონაკლისია საქართველოში რომელმაც 25 წლიანი ბარიერი გადალახა ხო ესეთი სულ რამდენიმე კომპანია იქნება. კარგით, მადლობთ ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. ესე 20-ში შეგახსენებთ, რომ დიდი პრეზენტაცია გვაქვს. მადლობთ ყურადღებისთვის.